მეცნიერებათა ეროვნულ აკადემიაში მსოფლიოს წამყვანი გამომცემლობის მათემატიკური მეცნიერებების ჟურნალის გაფართოებული სარედაქციო კოლეგიის მესამე ღია სამუშაო შეხვედრა მიმდინარეობს. ღონისძიებაზე განიხილება როგორც ჟურნალის მიღწევები და მომავალი გეგმები, ასევე წარმოდგენილი იქნება სამეცნიერო მოხსენებები. გამომცემლობა შპრინგერს აქვს ძალიან კარგი ურთიერთობა ქართველ მეცნიერებთან, კერძოდ საქართველოს მათემატიკოსთა კავშირი უკვე რამდენიმე წელია თანამშრომლობს მათთან. ჩამოსული არიან შპრინგერის წარმომადგენლები, რომელთაც აქვთ ძალიან საინტერესო შემოთავაზებები საქართველოში უნივერსიტეტებთან და ასევე სამეცნიერო ცენტრებთან. ის რომ ასეთი უმნიშვნელოვანესი საერთაშორისო ჟურნალის რედკოლეგია იკრიბება თბილისში. კიდევ ერთხელ არის დასტური იმ აღიარებისა, რომელსაც ქართული მათემატიკური სკოლა დღეს ღებულობს მსოფლიოში. ჩვენ ვართ ნაწილი მსოფლიო დიდი მეცნიერების. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი ქართული მათემატიკა აქტიურად არის ჩართული თანამედროვე მათემატიკურ კვლევებში, მონაწილეობს ამ საქმეში. ჩვენ წლებია ვთანამშრომლობთ საქართველოს მეცნიერებათა აკადემიასთან, პროფესორ ალექსანდრე მესხთან და მის გუნდთან თანამშრომლობა ძალიან ნაყოფიერი აღმოჩნდა. მაგალითად, აქ გვაქვს სპეციალური გამოცემა ამ გუნდის მიერ და ამ კონკრეტულ პუბლიკაციას უამრავი ციტირება აქვს. ჩვენი მთავარი მიზანია თანამშრომლობა. ყოველთვის ვიცოდით, რომ საქართველოს ყავს ძალიან კარგი მათემატიკოსები. საქართველოს კარგი კავშირები აქვს სხვა ქვეყნებთანაც და ჩვენ აქ სწორედ იმიტომ ვართ, რომ ძლიერ მათემატიკოსებთან თანამშრომლობა გვაინტერესებს.